Hey, მოუსვათ მეგობრებო, ყველას დღეს მე წარმოგიდგენთ ჩაოლებრივ და ძალიან მაგარ ვიდეოს. მოკლედ ძალიან გამიხარდა რომ ჩამომივიდეს რაღაც ეს აიტემია, უკვე ჩანს კიდე. მოკლედ დღეს იქნება unboxing-ი Maunus მიკროფონზე, აი ესეთი ხუთი გამოიყურება. Unboxing-ი რა უკვე ტესტი იქნება რა, ვისაც გაინტერესებს როგორი ის არის. რა ქვია, როგორი ხმეები არ, სად ვიყიდე და რამე, ყველაფერს დღეს გავარკვევთ და იმიტომ რომ ეხა unboxing-ი უკვე ავაწყე, იმიტომ რომ დღეს სტრიმი იყო და გავუშვიდეოთ და ამით ვილაპარაკეთ და ვერ მოეწონა და სად იყიდე რამე. ასე რომ გადაწყვიტე რომ ამ შეკითხვას უპასუხო და ასე ვიკითხოთ რა ღირდა, როგორია და რა, ყველაფერს გადავიღე, იმიტომ რომ სტრიმზე კარგად არჩევს. მოდი დავიწყოთ. მოკლედ, ესეთი გამოიყურება ყუთი, აი როგორც ხედავთ, Maunus ის არის ჩოლები ყუთი. უკან ესეთი ის არის, ან წარწები რა, სურათი როგორ უნდა აწყო და რამე. დიდი არაფერი რა, ესენი დიდი არაფერია, მოკლედ. შეგინ თუ გახდი ხო? ეხლა გეტყვით რა არის დიდი. Ну, თავი ნახო ამოვიდეს რაღაცე, მაგრამ მანუალი არა, აი როგორ უნდა აწყო და რამე. ვისროთ ეს ყუთი აქეთ. მანუალი არის, თუ მე გონს რაღაცა, ხო, როგორ უნდა აწყო რა მოკლედ. რომ დააწყო ეს რაღაც, აი მაგრამ ჩვენ არ ვიტყვი ეს რაღაც, ჩვენ უკვე გავდით. რა თქმა უნდა, ხა. არტუ რაღაცა რა. მოკლედ ესე ეხა ესეთი არის, მოკლედ ყუთი არის რაც თუ. და ეხა როგორი არის მიკროფონი თვითონ. მოვიყვანოთ. მიკროფონი ჩარჯა. ამას გამოვაძებ, თორე შეგვიშლის რომ მოვიტანო. მოკლედ ესეთი არის მიკროფონი, როგორც ხედავთ. აჰა. აი. ესეთი არის რა, ანუ ეს არის მიკროფონი თვითონ. ესაც თვითონ მიკროფონი, ეს არის უკვე voice canceler-ი, აი როგორც ხედავთ, მოცერწამ. Fuck. აი, ეს არის voice canceler-ი რა. ამას ისე დააყენებთ, ეს მე მგონი ყველა მიცით ის როგორ ხდება. მოკლედ, თვითონ მიკროფონი გამოიყურება ესეთი, ეს თვითონ ისა, რომ დაიჭიროს მიკროფონი, აი როგორც ხედავთ. ესე ამოდის კინა. კინა ამოდის ესე და იჭერს მიკროფონს. ეს თვითონ რაც განახეცე, ანუ ჰოლდერია თქო მიკროფონის. და თვითონ მიკროფონი არის Maunus-ი, რა მე მომეწონა თვითონ მიკროფონი, ძალიან მაგარი იყო და მაგეთო და მაგს ვიყიდე. კარგი, ანუ კაი გაკეთებულია რა თვითონ რა. ანუ ესეთი არა, რომ მოწყდეს რა მე ესეთი რა. ხა თუ მოტეხავ ხო დაიკიდე და რამე, მაგრამ ესეთი კაი ხარისხის არ ჩემ ეძით. იმიტომ რომ ესეთ ფაში არ არის ხოლმე რა. კარ ხარისხიანი და რამე. ეხა კი განახებთ როგორი არის თვითონ სინამდვილე. სინამდვილეში რა, იმაში კომპიუტერში. გავტესტოთ ხმა. მოკლედ მეგობრებო, ახლა ვლაპარაკობ ჩელბი მიკროფონზე, რომელსაც ადრე ვიყენებდი, Logitech-ის ეს მიკროფონი, რომელიც არის ეს. Logitech-ის ეს არის ჰედსეტი და ახლა ისე ახოს ვლაპარაკობ, რამაში ვლაპარაკობ ამ რა პატარა ალბათაში. და მოკლედ, ახლა მინდა უბრალოდ დააკვირდეთ როგორ აი როგორი ხარისხის მიკროფონი, იმიტომ რომ შეიძლება ვერ გაიგოთ თუ მე ხარ შევადარე რა. აი ახლა ესე ისმის, აი ეს რაღაცნაირად ბავშვი ხმა მოხდა რაღაცა. ახლა კი გადავიყვან აი ამ მიკროფონზე, Maunus მიკროფონზე, რომელიც აი აქ ხედავთ ახლა. არის. მოკლედ ახლა გადავიყვან. ეს არის ახლა დაიმახსოვრეთ. ტესტი 1-2-3. და ახლა გადავიყვან ამას. ტესტი 1-2-3. როგორც ხედავთ, აი ესეთი მიკროფონია. რავი, ანუ ის არ აქვს რა, voice canceler-ი არ აქვს. მაგრამ ცუდი არ არის. Voice canceler ახლა გეტყვით რაც არის რა. იმედე ბერმა იცით, მაგრამ ვინც არიცით, ხო ახლა გეტყვით რა. ახლა ლაპარაკობ ამ მიკროფონში, ვინც არიცით. voice canceler-ი არის მოკლედ ესეთი რაღაცა, რომელიც ანუ იქით ოთახში ვიღაც ლაპარაკობს არის მის რა. ეგეთი რაღაც არ აქვს, მაგრამ ანუ მთელი მას არიღებს რა იქით ოთახში რა ხდება. იმიტომ რომ აქვს, მე მაქვს კიდე ერთი მიკროფონი, რომელიც ამ კამერას აქვს, აი. დაკვირეთ ახლა. აი ხო არის განსხვავება, აი მაგარი ეს ეს ამ კამერას ესეთი ძალიან ცუდი მიკროფონი აქვს და აი განსხვავებას დააკვირეთ ერთთან. აი ძალიან მაგარი ხარის მიკროფონი მე თვითონ მიგხვდით რა. ერთად voice canceler-ი აქვს, ეგ გამიტყდა, მაგრამ არ აუშავს. ეგ დიდი, ანუ დიდი რაღაც არის, მაგრამ არ აუშავს რა. 60 დოლარად ახლა მეტი რა უნდა იმოს. უნდა ქნა. მოკლედ, ახლა კი გეტყვით სად ვიყიდე და რა ღირდა რა. მეგობრებო, მინდა უბრალოდ რომ იცოდეთ, რომ ეს არანაირი დასპონსორებული ვიდეო არ არის. აი უბრალოდ რომ მინდა რომ იცოდეთ რა, ანუ არანაირი სპონსორი არ აქვს ამ ვიდეოს. ასევე, ახლა ლაპარაკობ ისევე Maunus მიკროფონს, რომელიც ახლა გამოიწევს და რამე იქ თაკეთ. აი ესეთი არის მიკროფონი რა. ეს სპონსორი არ არის, არც არ ვასპონსორებ ახლა მე. ანუ ვიდეო არანაირი არ არის რა. მოკლედ აი ეს არის საიტი, ახლა აღწერაშიც იქნება და ვისაც გაინტერესებს ესეთ რაღაცები გამოიწევს, მაგარი რაღაცა დამჯერეთ. მე თუ მომწონს თქვენს მოგეწონებათ, იმიტომ რომ რავი, ცუდი არ არის რა. ესეთი რაღაცა არის რა. მიკრო რაღაცა არის, მიკროფონი. მოკლედ რავი, კარგი ხარისხი საერთოდ ჩემი აზრით USB-ი მოყვება. ანუ ახლა იმას გიხსნით რა, რომ აღა დავშალო მიკროფონი და რამე. USB მოყვება და მე აქ შედის აი როგორც ხედავთ, აი იმაში
შედის ეს შნული და დიდი შნული და გრძელი შნული და რამე. ოც ეგეთია. მოკლედ, ხო, ესეთია თვითონ მიკროფონი. კიდევ ერთხელ მეგობრებო, ამ მიკროფონს ვაპარაკო კიდევ ერთხელ. მიხდებით რა თქმა უნდა, მაგრამ კიდევ მაინც ერთხელ, კიდევ ერთხელ. და ასევე დიდი მადლობა ყურებისთვის. დღესაც ეს იყო დალაიქეთ ვიდეო, ასევე გამოიწვეთ არხი. არ დაგავიწყდეთ რომ აღწერაში იქნება ამ იმის ლინკი. რა ქვია? მიკროფონი 60 დოლარი ღირდა, მე მგონი არ მეთქვია გადა. ეხა გეუბნებით 60 დოლარი ღირდა თვითონ 64 ხო რა. და რა ვიცი, იმედია მოგწონთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწვეთ არხი და კარგად იყოთ. ჩაუ ჩაუ.